ხლა პირდაპირ ეთერში ამ კვლევის შესახებ ის უფრო მეც გვეტყვის. მოგესალმებით, დამთამადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ამ თემას უთმობთ თქვენს დროს. ეს არის თემა, რომელზეც ხშირად გვიწევს სამწუხარო ინფორმაციების გავრცელება, მათ შორის ჩვენი გამოშვების ეს ბლოკიც ზალადობის მორიგი შესაძლო ფაქტის შესახებ იყო საუბარი. მოკლედ, ბავშვების მდგომარეობა დღეს საქართველოში არაერთ დასკვნაში ასახულია ის გამოწვევები, რომელიც არსებობს. ერთ-ერთი მიმართულება არის მათზე ზალადობა. ამ კუთხით სწორედ ის შემთხვევა, რომელიც თქვენ მიმოიხილეთ დასკვნაში ნინო წმინდის მაგალითად, არის საუკეთესო, ასე ვთქვათ, საქმე, რომელიც აჩვენებს როგორია თავად საგამოძიებო უწყების მიდგომა ასეთ შემთხვევებში. რატომ ვერ გამოიძია სახელმწიფომ ეს დანაშაული? შეიძლება ითქვას, რომ ნინო წმინდის პანსიონატის კრიზისიდან ერთი წელი გავიდა, თუმცა ამ პერიოდში ჩვენ რაიმე მნიშვნელოვანი დინამიკა, როგორც სამართლიანი მართლმსაჯულების, ასევე კონკრეტული დაზარალებული ახალგაზრდების ფსიქოსოციალური რეაბილიტაციისა და დაცვისა თუ კიდევ უფრო ფართედ ამ დიდ ინსტიტუციების დეინსტიტუციონალიზებისა და ოჯახთან მიახლოებულ გარემოში ბავშვების ალტერნატიულ ზრუნვაში ჩართვის მიმართულებით არ გვაქვს. ნინოწმინდის მაგალითი ნამდვილად ძიმე შემთხვევა იყო, რომელიც დიდ ინსტიტუციებში ბავშვთა უფლებრივ ძიმე მდგომარეობას აჩვენებს. ზოგადად ჯერ პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ თავად იმ მიზეზებზე, თუ რა არის ამგვარი ინსტიტუციების არსებობის საფუძველი, სოციალური ეკონომიკური საფუძველი და რა თქმა უნდა ძირთა შემთხვევაში ეს არის სწორედ ის მზარდი და დაუძლეველი სიღარიბე, რომელიც ქვეყანაშია სწორედ მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში არსებულ ოჯახებს თუ სხვა მძიმე გამოცდილების მქონე ოჯახებს უწევთ შვილების მიტოვება და სწორედ საპატრიარქოს მიერ ორგანიზებული დიდი ინსტიტუციები წინა წლებში ხდებოდა და ხდება ახლა ამ ბავშვების გარკვეული ზრუნვის ქვეშ მოქცევის ინსტრუმენტი. თუმცა თავად ეს ინსტრუმენტი ეფექტიანად არ შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ თავად მისი მოწყობა და კონცეფცია არის პრობლემური, ხო? იმიტომ რომ ეს არის დიდი სივრცე, დიდი ინსტიტუცია, სადაც ამ კაცრი ზედამხედველობის დისციპლინირების და ზოგიერთ შემთხვევაში დასჯის გარეშე ბავშვების ცხოვრება არ იმართება, ხო? იმიტომ რომ თავის თავშივე ეს ინსტიტუციური მოწყობა პრობლემა. თავის დროზე რამდენიმე წლის წინ 2007-იანი წლებიდან სახელმწიფომ დაიწყო რეფორმა, როდესაც სხვა ინსტიტუციებიდან ბავშვები საოჯახო ტიპის დაწესებულებებში გადაიტანა ან მინდობით აღზრდის, ხო, სფეროში გადაიყვანა, თუმცა რელიგიური ინსტიტუციები ხელშეუხებელი დარჩა, სწორედ იმის გამო, რომ ამ ინსტიტუტების შენარჩუნებაზე მაღალი იყო საპატრიარქოს ინტერესი. ხო, ეს ინტერესი ალბათ არის ერთის მხრივ რელიგიური, იმიტომ რომ ეს ადგილები ნამდვილად არის რელიგიური ინდოქტრინაციის ადგილი და ჩვენ სხვადასხვა დროს ხო ასობით ათასობით ბავშვებზე ვსაუბრობდით და მეორეს ხრივ რა თქმა უნდა ამის უკან არის გარკვეული ეკონომიკური ინტერესები ჩვენი აზრით, იმიტომ რომ საბიუჯეტო დაფინანსების მნიშვნელოვანი რესურსები თუ სხვა დაფინანსების რესურსები სწორედ ამ პასიონატებზე იხარჯება. ამიტომაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლებებმა და განსაკუთრებულად ალბათ სწორედ მიმდინარე მთავრობის პასუხისმგებლობას უნდა გაუსვათ ხაზი, მათ ვერ გაბედეს და ინსტიტუციონალიზებს ეს პროცესის დაწყება სწორედ რელიგიურ პანსიონატებთან მიმართებით. თუმცა მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე მუსლიმური პანსიონატები, რომელიც სრულიად სხვა ტიპის პანსიონატები იყო, აქ ზრუნველობა მოკლებული ბავშვები არ იყვნენ, აქ მშობლის ნებით საგანმანათლებლო მიზნებისთვის მიყავდათ სტუდენტები, ახალგაზრდები, მოსწავლეები, ხო, თქვათ, ხელაღებით ერთი ხელის მოსვლის სახელმწიფომ ამ პანსიონატების კანონგარეშე გამოცხადება მოახერხა. ამიტომაც რა თქმა უნდა ეს პოლიტიკური ლოიალობა საპატრიარქოს მიმართ ამ პროცესში ჩანს, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ვისაუბროთ თავად აი ამ სოციალურ მიზეზებზე, ხო? ხო, მიზეზებზე ვისაუბროთ აუცილებლად. ხო, თუმცა აი თავად ეს პოლიტიკური გავლენები, გარკვეული კავშირები ხომ არ განაპირობებს იმას, რომ ამ დრომდე ერთწლიანი გამოძიების შემდეგაც კონკრეტული პასუხისმგებელი პირი გამოძიებამ ვერ გამოკვეთა?
ხ ხო გამოძიება არის მკვეთრად არაეფექტიანი ხო ჩვენ ვხედავთ რომ ჩვენ მაგალითად ეს სამი ორგანიზაცია ჯამში 11 ბენეფიციარს წარმოადგენთ და ყველა ამ საქმეზე ჩანს რომ პრობლემურია დაზრებული სტატუსის მინიჭება ჩატარებული ექსპერტიზები რომელსაც ფსიქოლოგიური ტანჯვა უნდა დაედასტურებინათ დღემდე არ გვაქვს ძირითად შემთხვევებში არ გვაქვს დაზრებული სტატუსი არ გვაქვს საქმის მასალებზე წვდომა პრობლემურია კვალიფიკაცია და არა ადამიანური მოპყრობის კვალიფიკაციას გამოძიება არ აძლევს და ამის ნაცვლად ძალადობად აფასებს და ეს არის ნაკლებად მძიმე დანაშაული და ხანდაზმულობის ძალიან მოკლე ვადები უკავშირდება მას ამიტომ რაღაც პერიოდში შეიძლება გამოძიება უბრალოდ ფორმალურად თქვას რომ ის ვერავის ვერ დასჭის ამ დანაშაულების გამო თუ კვალიფიკაცია არ შეცვალა ხო ამდენად ჩვენ ხედავთ რომ არც შეთანხმებული მოქმედება სახელმწიფო ინსტიტუტების რომ აი ამ ფაქტებზე ეფექტიანი რეაგირება არ მოხდეს თუმცა მე ამ პროცესში გარდა ეს მარცხაჯულების ელემენტისა რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ხო მეტყვი ჩვენ ძალიან სასტიკი ძალადობისა და დისციპლინირების და დასჯის პრაქტიკებზე ვსაუბრობთ და უნდა ითქვას რომ აი ვალიდურობა ამ პრაქტიკებს რომ ესე ნამდვილად ასეთი იყო აი შეგვიძლია რომ ეჭვი არ შევიტანოთ იმიტომ რომ ამას წინ უძღვის სახალხო დამცველის არაერთი მონიტორინგის დოკუმენტი რომელიც მეთოდოლოგიურად გამართული სანდო ექსპერტების პირობებში დაიწერა და ამას აჩვენებს უკვე ის აღმზრდელების ჩვენება ხო სხვადასხვა აღსაზრდელების ჩვენებები გამოკითხვის ოქმები ხო რომელსაც ჩვენ ვიმუშავებთ და პრინციპში ბავშვები ახალგაზრდები საუბრობენ ზუსტად იგივე გამოცდილებებზე რაც არაერთ ანგარიში და კვლევაშია დაწერილი და სამწუხაროდ ხო და ბუნებრივია რომ ასეთი მასშტაბის დალადობა სჭირდება აღდგენა სამართლიანობის აღდგენა სჭირდება დაზარალებულების უფლებების აღდგენა ხო მათი რეაბილიტაცია მეტყვი დღეს ეს ბავშვები თუ ახალგაზრდები უკვე ხო ვინც რუსულოვანი გახდა ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე ცხოვრობენ და აგრძელებენ აი ამ ტრამვით აი ამ დაზიანებებით ცხოვრებას და რესურსებიც კი არ აქვს მობილიზებული სახელმწიფოს რომ მინიმუმ აი ამ მსხვერპლებს ვინც აი ამ პრაქტიკებში იყვნენ გარკვეული მხარდაჭერა სოციალური ჯანდაცვის თუ ეს გამოწვევები დიახ ამ მიმართულებებთან დაკავშირებით გამოწვევების შესახებ ბუნებრივია ინფორმირებულია ხელისუფლება და მათ იციან რომ რეფორმები ამ მიმართულებით აუცილებელი და საჭიროა რატომ ვერ გადაიდგა ეს ნაბიჯები აქაც რაიმე ახსნა შეიძლება პოლიტიკური ახსნა მოიძებნოს რა თქმა უნდა, თავად საპატრიარქოს ამ სხვილ პანცენებთან დაკავშირებით პასუხია რომ ეს არის აი ეს ლოიალობა, პოლიტიკური ლოიალობა საპატრიარქოს მიმართ. ჩვენ ხედავთ როგორ იყენებს, როგორ უკეთებს რელიგიის საკითხებს, ინსტრუმენტალიზებას, ქართული ოცნების ხელისუფლება უკვე წლებია და ღარიბაშვილის მართლობის დროს ეს კიდევ უფრო თვალშისაცემი ხდება, ამას დემონსტრაციული, პერფორმატიული ბუნება აქვს, ფორმები აქვს, თქვათ ეხლაც, თქვათ ეს იორდანეში ვი ზიტი გადაჭარბებული ფოტოების გადაღება სხვადასხვა რელიგიურ პოზებში ხო მას ჭიმპირობებში საქართველოს ოცნებას ნამდვილად აქვს კრიზისი ინტელექტუალური მორალური მას ლეგიტიმაციის პრობლემა აქვს თითქმის გამოშიგნულია მისი პოლიტიკური სხეული ხო გარკვეული სანდო ადამიანებისგან ინტელექტუალური რესურსებისგან მას ჭირდება კონსერვატიული სენტიმენტების მობილიზება და ამაში მას დღევანდელი საპატრიარქოს ასე ვთქვათ ლიდერები ხო მათი ნაწილი ასე ვთქვათ დუოდ ეხმარებიან და ეს სინქრონული პოლიტიკური თამაშები ძალიან თვალსაჩინოა ხო გარკვეულწილად. ამიტომაც ერთის მხრივ აი ამას აქვს ახსნა რომ ამ მოახდინოს კონსერვატიული სენტიმენტების ხარდაჭერის მობილიზება პოლიტიკური მიზნებისთვის. მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ეს არის გულგრილობა და ძალიან დაბალი ყურადღება ზოგადად სოციალური პოლიტიკის მიმართ და ბავშვთა სიღარიბე, ოჯახების სიღარიბე ამ თავარი საფუძველი თუნდაც როცა პანსიონატებს ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ საფუძვლად მდებარე მიზეზი აი ამ პრობლემური ინსტიტუციების არის სწორედ სიღარიბის გამოც თქვათ იგივე ქალთა მიმართ ძალადობა დედების მხარდაჭერის პროგრამების არარსებობა ხო ანუ საბოლოოდ სოციალური პოლიტიკა რომელიც ადამიანებს არ აძლევს შესაბამის სერვისებსა და გარანტიებს იმისა რომ მათ საკუთარი შვილების დაცვა მოახერხონ და თავი რეკომენდაცია რომელიც თუნდაც გაეროს ინსტიტუციებიდან მოდის ეს არის პირველ რიგში სწორედ ბუნებრივ ნატურალურ ოჯახებთან ხო მათ
ოჯახებთან ბავშვების კავშირების შენარჩუნება და აღდგენა და მთელი ძალის ხმევა სახელმწიფოსი სწორედ ამაზე უნდა იყოს მიქცეული. თუმცა ეს არის სრული გულგრილობა. ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ გარკვეულად პოპულისტურად, პოლიტიკური ქველმოქმედების ფორმით ქართული ოცნება ამ სოციალურ დახმარებებს, მიზნობრივ დახმარებებს ზრდის, ხო? რასაც ისო პოლიტიკური საფუძველი აქვს, იმიტომ რომ სწორედ ეს დახმარებები ჩემი აზრით ხდება უკვე პარტიად ქცეული, ხო? პარტიად ქცეული სახელმწიფოსთვის გარკვეული მხარდაჭერის მობილიზების, ელექტორალური მხარდაჭერის მობილიზების გზაც, თუმცა აი ეს მიზნობრივი დახმარებები, ხო, რაღაც ქველმოქმედების სახით, რაღაც ერჯერადიან ყოველთვიური გასაცემლები, ნამდვილად არ არის ის გზა, რითაც სოციალური პოლიტიკა უნდა წავიდეს, ხო, რომელმაც უნდა შექმნას გრძელვადიანი, ხარისხიანი, თანასწორად ხელმისაწვდომი სხვადასხვა სერვისები, რომელიც ადამიანების გაძლიერებას დაეხმარება. ამიტომაც საერთოდ სოციალური პოლიტიკის კონცეფცია და ძალიან დაბალი მგრძნობელობა სოციალური პოლიტიკის მიმართ, ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი და კიდევ უფრო ფართე ასპექტი, როდესაც ჩვენ ამ საკითხებზე საუბრობთ ხოლმე. და ისეთ კიდევ ერთი თქმა მინდა, რომ აი ამ საქმეში ჩვენ ბოლო პერიოდში აი ამ ორმა, აი ამ ჰიბრიდულ ბუნებაზე საუბრობთ ხოლმე, ხელისუფლების და საერთოდ პოლიტიკური სისტემის, ხო, საქართველოში. და ნამდვილად ჩვენ ვხედავთ ერთი ცხრილ გარკვეულ ინსტიტუციურ გაუმჯობესებებს, თქვათ თუნდაც აი ამ ბავშვთა მიმართ ნაწილში გვაქვს მთელი რიგი საკანონმდებლო ცვლილებები, გარკვეული ინსტიტუციური სფეროები, ხო, რეფორმები, თუმცა მუდმივად არის აცდენილი ერთის მხრივ აი საერთაშორისო ვალდებულებების კვალდაკვალ გატარებული რეფორმები და მეორე მხრივ რეალობა, რომელიც სოციალურ ყოფაშია. აი ეს კონფლიქტი, ეს დაპირისპირებულობა და აცდენა, ხო, ტექნოკრატიული, ბიუროკრატიული პოლიტიკა, როგორც ცდილობს რომ იყოს უფრო მოწესრიგებული, საჩვენებელი გარკვეული საერთაშორისო ვალდებულებებისთვის და მეორეს მხრივ, როგორ არ ჩადის ეს რეფორმები კონკრეტულ ადამიანებთან და რეალობაში. და აი ამ შემთხვევაშიც ბავშვთა საკითხებზე როცა ვლაპარაკობთ, ეს კონფლიქტი არის ძალიან თვალშისაცემში, ძმა ითქოს, რომ ეს საქართველოს განვითარების, ხო, აი ამ პარადოქსულობის კიდევ ერთი მაგალითია. თუმცა ის, რასაც პროკურატურა და შესაძლებლობებს აი ამ გამოძიების საქმეში, ძმა ითქოს, რომ აი მნიშვნელოვანი რაღაცა ტიპის წინსვლა, რაც გვაქვს, ხო, ადამიანის უფლებების მიმართულებით, თქვა, საგამოძიებო თვალით, სამართლებრივ სავითვალით, ამის წინააღმდეგაც კი მიდის, როცა აი ამ გვარ პოლიტიკურ ლოიალობას იჩენს და რეალურ ქმედით გამოძიებას არაჩვენებს. მე მაინც დასასრულს მინდა, რომ ბავშვებს მიულოცო, ეთიახ მინდა რომ მიულოცო ეს დღე, რა თქმა უნდა, გარკვეულწლად ბავშვებისთვის ამ დღეს აქვს ესეთი საზეიმო შინაარსიც, თუმცა ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივმა აქტორებმა, მედია აქტორებმა ეს დღე შემოვაბრუნოთ პოლიტიკური შინაარსებით და ყველაზე მოწყვლადი, ყველაზე მძიმე გარემოში მყოფი ბავშვების რეალობაზე ვილაპარაკოთ და ჩვენი საზოგადოების სახე, ასე ვთქვათ, ღირსება, ხო, იზომება სწორედ აი ასეთი შემთხვევაში ყველაზე დაუცველი, ხო, მშობლის მხარდაჭერის გარეშე დარჩენილი ბავშვების, ახალგაზრდების მიმართ რა ტიპის სოლიდარობას ვიჩენთ, რამდენად თანაუგრძნობთ მათ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორ ვორგანიზდებით და იმისთვის, რომ მათი ყოფა შეიცვალოს. სწორედ ამიტომაც აი ამ დღეს ჩვენ ისევ და ისევ აი ამ პრობლემას დაუთმეთ ყურადღება. ამ დღეს ხელისუფლება, როგორც წესი, სხვადასხვა ღონისძიებით, ფერადი ბუშტებით ულოცავს ხოლმე ბავშვებს მათი დაცვის დღეს, თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, საჭიროა კონკრეტული რეფორმები, კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები და რაც მთავარია, შემდეგ ამ კანონის აღსრულების ნება, რომ ბავშვების უფლებები ჩვენს ქვეყანაში იყოს დაცული. დიდი მადლობა თამთა, სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორი თამთა მიქელაძე იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში. ბავშვთა საერთაშორისო დღეს უკრაინიდან დევნილ და